ქალბატონებო და ბატონებო, ვიწყებ დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალს. უცხებრივი მედლებით სამშობლოსთვის თავდადებული ჯილდოვდებიან. დასავლეთის სარდლობის მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ქვეითი ბატალიონის ალფა ქვეითი ასეულის მეთაურის მოადგილე უფროსი ლეიტენანტი აკაკი სიორდია. სპეციალური ოპერაციების სარდლობის რეინჯერთა ბატალიონის რეინჯერთა პირველი ასეულის რეინჯერთა მეორე ოცეულის მეთაური კაპიტანი დავით კაკუტია. ეროვნული გვარდიის 20 ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადის 204 ტერიტორიული თავდაცვის ბატალიონის პირველი ტერიტორიული თავდაცვის ასეულის მეთაური კაპიტანი ალექსანდრე აბულაძე. თავდაცვის ძალების ჯარების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის საავტომობილო ბაზის შტაბის ესოთხის უფროსი კაპიტანი ნინო აფრიამაშვილი. დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერთა სასწავლო ბატალიონის შტაბის ესოთხის შეიარაღების სერჟანტი ვახტანგ ნადირაძე. თავდაცვის ძალების ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის შერეული საავიაციო ესკადრილი შტაბის S3-ის წვრთნებისა და დაგეგმვის უფროსი ოფიცერი მაიორი ბესი გიორგაძე. აღმოსავლეთ სარდლობის პირველი ქვეითი ბრიგადის მ12 მსუბუქი ქვეითი ბატალიონის საბრძოლო მხარდაჭერი ასეულის მეთაური კაპიტანი თენგიზ ლიჩელი. აღმოსავლეთის სარდლობის მ5 საარტილერიო ბრიგადის 51 საარტილერიო ბატალიონის შტაბის S3-ის ოფიცერი კაპიტანი გიორგი ბერიძე. უცხებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ირაკლი ჩიქოვანი. მემსახურები საქართველოს! მემსახურები საქართველოს! მემსახურები საქართველოს! ვენსახურები საქართველოს! ვენსახურები საქართველოს! ვენსახურები საქართველოს! მადლობ ბატონო მინისტრი. უცხებრივი მედლებით გენერალი კვინიტაძე ჯილდოვდებია. სპეციალური ოპერაციების სარდლობის შტაბის G6-ის სამსახურის ოფიცერი მაიორი ნიკა კუკავა. დასავლეთის სარდლობის საბრძოლო საინჟინრო ბატალიონის საინჟინრო ტექნიკური ასეულის მეთაურის მოადგილე უფროსი ლეიტენანტი ერეკლე შეკილაძე. წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის ნატო საქართველოს წვრთნებისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის საბრძოლო მომზადების ცენტრის წვრთნისა და შეფასების მეორე ასეულის მეთაურის მოადგილე კაპიტანი ზვიად გურიტიშვილი. თავდაცვის ძალების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის საავტომობილო ბაზის შტაბის S3-ის უფროსი მაიორი ჩიტო მახარაშვილი. ეროვნული თავდაცვის აკადემიის უმცროს ოფიცერთა მომზადების სკოლის რეზერვის ოფიცერთა მომზადების კურსის უფროსი მაიორი პაატა რიჟვაძე. თავდაცვის ძალების ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის საჰაერო თავდაცვის ბრიგადის საზენიტო სარაკეტო ბატალიონის მეორე საცხლე ბატარეის ექსპლუატაციის ინჟინერი კაპიტანი ლაშა მონიარო. აღმოსავლეთის სარდლობის მ5 საარტილერიო ბრიგადის 52 საარტილერიო ბატალიონის შტაბის ცეცხლის მართვის ცენტრის უფროსი კაპიტანი გიორგი მუკუტაძე. აღმოსავლეთის სარდლობის საბრძოლო საინჟინრო ბატალიონის შტაბის S3-ის ოფიცერი კაპიტანი ამირან მიჩიტაშვილი. უცხებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ მაიორი გიორგი მათიაშვილი. მემსახურები საქართველოს!
მომსახურეები საქართველოს. მომსახურეები საქართველოს. მადლობთ ბატონო გენერალ-მაიორო. უცხებრივი მედლით გიორგი ანწუხელიძე ჯილდოვდებიან. თავდაცვის ძალების სპეციალური ოპერაციების სარდლობის штаბის G1-ის სამსახურის პერსონალის სერჟანტი ბესარიონ ბასილაშვილი. თავდაცვის ძალების წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის უფროსი სერჟანტი ზაზა ფერაძის სახელობის საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის რეკრუტთა საწვრთნელი პირველი ასეულის რეკრუტთა საწვრთნელი მესამე ოცეულის სერჟანტი ზურაბ კობალაძე. თავდაცვის ძალების წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის პოლკოვნიკ ბესიკ ქუთათელაძის სახელობის საჩხერი სამთო მომზადების სკოლის შუალედური სამთო მომზადების ტაქტიკური და ტექნიკური კურსის ინსტრუქტორი სერჟანტი ზურაბ ნოზაძე. თავდაცვის ძალების ჯარების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის ლოჯისტიკის ცენტრის დაცვის ბატალიონის სერჟანტი მასტერ სერჟანტი თემურ ჭედლიძე. დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის უმცროს ოფიცერთა მომზადების სკოლის საკანდიდატო კურსის მეორე საკანდიდატო ოცეულის მეოთხე საკანდიდატო ათეულის მეთაურის სერჟანტი უჩა ბიგანაშვილი. თავდაცვის ძალების ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის საჰაერო თავდაცვის ბრიგადის უზრუნველყოფის ბატალიონის უზრუნველყოფის ასეულის სერჟანტი უფროსი სერჟანტი როინ ბლიაძე. თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლობის штаბის G7-ის სამსახურის საბრძოლო მომზადების მონიტორინგისა და ანალიზის განყოფილების სერჟანტი მასტერ სერჟანტი ბერდია მერლანი. თავდაცვის ძალების აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე ქვეითი ბრიგადის 41 ქვეითი ბატალიონის ეკოსაბრძოლო მხარდაჭერი ასეულის სერჟანტი უფროსი სერჟანტი ლევანი მიხელიძე. უცხებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების გენერალური штаბის სერჟანტი მთავარი სერჟანტი კობა უშხერელი. მადლობთ ბატონო მთავარ სერჟანტო. ქალბატონებო და ბატონებო, ჯარისკაცის მრწამსი. ბატონებო და ბატონებო, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ღონისძიების ოფიციალური ნაწილი დასრულებულია.
ხთხოვთ გადავწანდეთ სამხედრო ტექნიკის დასათვალიერებლად. Thank you.